მადლობა უნდა გადაგიხადოთ ყველას, იმიტომ რომ არა თქვენ, რომ არა თქვენ და რომ არა გაშუქება ყველაფერი, ამის ალბათ ეს საქმე ისე, ასე ვთქვათ, ისე ჩაიფარცხებოდა როგორც არაერთი. კვლელმა კაველაძემ იმდენად გააშიშვლა მეფეც და იმდენად გააშიშვლა თავისი თავი, ხელისგულზე დადო, მოუწოდა ვიღაცას, ვინც მუშაობს პარლამენტში, მოუწოდა ახალგაზრდას, რომელსაც დატოვებული აქვს ქვეყანა და არის სადღაც, თუ არ მიშველით და არ დამიხსნით აქედან, ყველას სათითაოდ დაგადებთ ხელსო. ყოველ დღე პროცესის წინ და ისედაც ზოგადად ძალიან მიჭირს, მაგრამ აი ჩემს მონატრებას ამით ვებრძვირო, ვნახულობ ჩემი შვილის დახვრეტის კადრებს და დამხვრეტი იყო ჭელიძე და დედა, რომელმაც ჭელიძე გაზარდა, ის დედა არ არის. მე ნამდვილად მაქვს იმის პოტენციალი, რომ აქ მყოფი ყველა წარმატებული ახალგაზრდა, როგორც დედამ დავიცვა და გადავარჩინო. აქ არ არის მარტო ნიკოზე საუბარი, მე ვიბრძვი ნიკო იმისთვის, რომ დაუმტკიცო საზოგადოებას, რომ ნიკო კვარაცხელია მოკლეს, იმიტომ რომ იყო ნიჭიერი და წარმატებული, და ვიბრძვი იმისთვის, რომ სხვა ახალგაზრდები გადარჩნენ.